Laboristul partiașii șecmiri specialuri comisia romelic Edward Ševarnadzis moguațe oba siculeps ahal masalebs akvernemis partiis lideris pata Gibladzis mitorete soritzlis 11 mais Ševarnadzem elmaval pșenebeli karxanat 15.000 americul dolarat vime zura cincadzes miqida. Sinamdulesi ki misi pasi gatsilebit metia. Gibladzis tkmit es qo korrupsiuli garigeba romlis shedegadats elmaval pșeneblis 3.000-amde tanamshomeli dazaralda. Laboristebi prokuraturas moutsodeben am faktit daintereseneb. Dres, წარმოგიდგენთ, განსაკუთრებული მდგომარეობის გამო, თიანეთის მაჟორიტარ დეპუტატს, კანდიდატს, ლეიბორისტული პარტიიდან, მთელი საქართველოსთვის ცნობილ, ახალგაზრდა საყვარელ, მომღერალ გიორგი ჩიტაურს. Მას, სააკაშვილისა და ივანიშვილის მამებლად, დუმბაძის სახელობის თეატრის დირექცია და ადმინისტრაცია, ხელოვნურად ებრძვის იმისათვის რომ მან ვერ მოიპოვოს თიანეთში ამომრჩევლის სიყვარული ამომრჩევლის ხმები. Ყურადღება მინდა კიდევ ერთ ფაქტზე გავამახვილო, აი აქ არის უკვე სასამართლოდან ოფიციალურად მომზადებული სარჩელი, მაგრამ აქ არ არის ის ხელშეკრულება, რის საფუძველზეც უნდა აღძრულიყო სისხლის სამართლის საქმე. Romeli ხელშეკრულებაც ითვალისწინებს ჩემი და ნოდარ დუმბაძის სახელობის საბავშვო თეატრის ხელშეკრულება.